საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს მიერ კულტურის სტრატეგიის დოკუმენტის სამუშაო ვერსია შემუშავდა. გასულ კვირას მისი საჯარო პრეზენტაციები და საზოგადოებასთან კონსულტაციები დაიწყო. პირველ პრეზენტაციას აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. შეხვედრას მინისტრი მიხეილ გიორგაძე უძღვებოდა. დოკუმენტის განხილვაში მონაწილეობა მიიღეს ასევე არასამთავრობო ორგანიზაციებისა და კულტურის სფეროს წარმომადგენლებმა. მიხეილ გიორგაძე კულტურის სტრატეგიას უპრეცედენტო დოკუმენტს უწოდებს და შემუშავების პროცესში საზოგადოების მასიური ჩართულობის მნიშვნელობას აღნიშნავს. პროექტის მიზანია განისაზღვროს საქართველოში კულტურისა და შემოქმედებითი სექტორის განვითარების გრძელვადიანი ხედვა, რომელიც გულისხმობს კულტურული ღირებულებებისა და ეროვნული იდენტობის შენარჩუნებას, სოციალური ერთობის გამტკიცებისა და ქვეყნის განვითარებაში. მთელი ეს პროცესი, რომელიც 2015 წლის იანვრის ბოლოდან დღემდე გავიარეთ, პრაქტიკულად წარმოადგენდა ერთ დიდ კვლევას, იმიტომ რომ ყველა იმ შეხვედრაზე, რომელზეც მე მოგახსენეთ, საუბარი იყო სწორედ იმ პრობლემებზე და გამოწვევებზე, რომელიც ჩვენ კულტურის სფეროში ჩვენს წინაშე დგას და ასევე ამ საკითხების გადაჭრის შესაძლო გზებზე და სწორედ ამ ინფორმაციის საფუძველზე, რომლის სისტემატიზირება მოხდა ანალიზი და საბოლოოდ ერთ დოკუმენტში თავის მოყრა იდენტიფიცირებული იყო ის 8 სტრატეგიული მიმართულება, რომელიც კულტურის ყველა სფეროსთვის არის ერთნაირად მნიშვნელოვანი. ეს დოკუმენტი უკვე ასახავს იმას, როგორი უნდა იყოს კულტურა 10 წლის შემდეგ 2025 რეალობაში. აღნიშნულ დოკუმენტში ჩვენ მოხსენიებული გვაქვს აბსოლუტურად ყველა სფერო, რომელიც შედის კულტურის ნაწილში. ჩვენ საუბრობთ და იდენტიფიცირებული გვაქვს 8 სტრატეგიული მიმართულება. ჩვენ საუბრობთ განათლებაზე, ჩვენ საუბრობთ საზოგადოების ცნობიერების ამაღლებაზე, ჩვენ საუბრობთ ინფრასტრუქტურულ პრობლემებზე და გამოწვევებზე, ჩვენ საუბრობთ დაფინანსებაზე, ალტერნატიული დაფინანსების წყაროების მოძიებაზე, ჩვენ საუბრობთ შრომის ანაზღაურებაზე, სოციალურ გარანტიებზე იმ თანამშრომლებისთვის, რომლებიც დღეს ემსახურებიან კულტურას. ჩვენ საუბრობთ კულტურის მმართველობაზე, გამჭვირვალე გადაწყვეტილების მიღების პროცესში საზოგადოების ჩართვაზე. ჩვენ ამავე დროს საუბრობთ ალტერნატიული დაფინანსების წყაროების მოძიებაზე კულტურისთვის, იმიტომ რომ კულტურას ყოველთვის ჭირდება განსაკუთრებული მხარდაჭერა. ჩვენ საუბრობთ კერძო სექტორის ჩართვის აუცილებლობაზე ამ ნაწილში, საერთაშორისო ორგანიზაციებთან ურთიერთობაზე. ჩვენ რა თქმა უნდა ვსაუბრობთ იმ საერთაშორისო ვალდებულებების ასრულებაზე, რომელიც ჩვენ გვაქვს აღებული საერთაშორისო კონვენციებით და ხელშეკრულებებით. ჩვენ რა თქმა უნდა ვსაუბრობთ შემოქმედებით ინდუსტრიებზე, რომელიც არის ახალი სიტყვა დღეს, რომელიც ხას უსვავს კულტურის ეკონომიკურ პოტენციალს, რომ დღეს კულტურას შეუძლია განსაკუთრებული როლი ითამაშოს ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებაში. აღინიშნა, რომ კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრი ეწევა საქართველოს ყველა რეგიონს, სადაც სტრატეგიის სამუშაო ვერსიას წარუდგენს დაინტერესებულ საზოგადოებას და გამართავს კონსულტაციებს კულტურის სფეროს წარმომადგენლებთან. აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკისა და ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის რეგიონების წარმომადგენლებთან შეხვედრები კი თბილისში ჩატარდება. ვახტანგ ყოლბაიას განცხადებით, აფხაზეთის მთავრობა აქტიურად არის ჩართული ამ პროცესში. იმ ძირითად პრიორიტეტებში, რომელიც ჩამოთვალა მინისტრის მოადგილემ თავის მოხსენებაში, არის ჩვენთვის პირადად საინტერესო საკითხები, რომელიც გვეხება ჩვენ ეს კულტურისადმი ხელმისაწვდომობა, რომელიც გულისხმობს მათ შორის იძულებით გადაადგილულ პირთა ჩართულობას ამ პროცესში და განსაკუთრებული პრიორიტეტი გახლავთ კულტურული მემკვიდრეობის დაცვის პრობლემები და ამასთან დაკავშირებული საკითხები. გასულ წელს როცა ქონდა ჩვენ სტრატეგიის განხილვა, ვიმსჯელეთ და დავგეგმეთ ჩვენი მიმართულებები, ჩვენთვის საინტერესო მომენტები მათ შორის და ვფიქრობ, რომ ეხლა ახალი ამ უпростоოდ მეორე ეტაპის სტრატეგიის განხილვისას ჩვენ უფრო დავაკონკრეტებთ ჩვენს საქმიანობას. მაშინ, როცა საქართველოში მნიშვნელოვანი და უპრეცედენტო დოკუმენტი მზადდება კულტურის სტრატეგიის შესახებ, ოკუპირებულ აფხაზეთში კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები ურთულეს მდგომარეობაშია და ავთენტურობას კარგავენ. ცნობილია, რომ არაერთ ქართულ ტაძარს რუსმა სასულიერო პირებმა სარესტავრაციო სამუშაოები ჩაუტარეს და პირვანდელი იერი დაუკარგეს. მათ შორისაა ილორისა და დრანდის ეკლესიები. ამ ანტიკულტურული ქმედების წინააღმდეგ აფხაზმა მეცნიერებმაც 22 წლის შემდეგ როგორც იქნა ხმა აღიმაღლეს. ისინი არაღიარებული ხელისუფლებისგან იმ შეთანხმების ანულირებას ითხოვენ, რომლის თანახმადაც რუს სასულიერო პირებს დე-ფაქტო მთავრობამ განუსაზღვრელი ვადით გადასცა ეკლესია-მონასტრები საკუთრების უფლების გარეშე. ამის შესახებ ეგრეთ წოდებულმა ძეგლთა დაცვის აფხაზურმა უწყებამ უკვე მიმართა დე-ფაქტო მთავრობას. აფხაზურმა მხარემ ასევე ეგრეთ წოდებული სახელმწიფოს დაცვის ქვეშ მყოფი ისტორიულ-კულტურული ძეგლების სიაც შეადგინა. მიუხედავად ამისა, გუდაუთაში პუშკინის ქუჩაზე მდებარე არსებული არქიტექტურული ძეგლის უკანონო დანგრევას ჰქონდა ადგილი.
ამ ფაქტმა ეგრეთ წოდებული პრეზიდენტი რაულ ხაჯიმბა გააღიზიანა, რომლის დავალებითაც აფხაზურმა პროკურატურამ დამნაშავის დასაჯელად სისხლის სამართლის საქმეც აღძრა. გადახედავს თუ არა აფხაზური მთავრობა რუს საეკლესიო პირებთან გაფორმებულ შეთანხმებას, ან რას შეცვლის ოკუპირებულ აფხაზეთში კულტურული მემკვიდრეობის დაცვის კუთხით არქიტექტურული ძეგლების ახალი სია. ამას მომავალი გვიჩვენებს. ამასობაში კი რუსები თავის საქმეს აკეთებენ, ქართულ ეკლესიებს გუმბათებს უცვლიან და რუსულ ტაძრებს ამსგავსებენ. რა ბერკეტი აქვს ქართულ მხარეს ოკუპირებულ აფხაზეთში არსებული კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების დასაცავად, ან რაიმე სახით შესაძლოა თუ არა ამ საკითხმა ასახვა პოვოს ახალ დოკუმენტში კულტურის სტრატეგიის შესახებ. ჩვენი კულტურული მემკვიდრეობა არის სათანადო წარმოჩენილი, განსაკუთრებით ოკუპირებულ ტერიტორიაზე არსებული და ასევე საზღვრებს გარეთ არსებული ჩვენი სხვადასხვა ქვეყნებში გაფანტულია ჩვენი კულტურული მემკვიდრეობა. ოკუპირებულ ტერიტორიებთან დაკავშირებით კულტურულ მემკვიდრეობაზე ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ აუცილებელი არის, რომ ჩვენი მკვლევარები იყვნენ მაქსიმალურად ჩართულნი იმაზე, რომ კიდევ უფრო მეტად გამოიძიონ და კვლევები დადონ იმასთან დაკავშირებით, თუ რაოდენ ნამდვილად ავთენტური არის ქართული კულტურული მემკვიდრეობა, რომ ეს იყოს წარმოჩენილი არა მარტო ჩვენს ქვეყანაში, არამედ მის ფარგლებს გარეთაც. ჩვენ რა თქმა უნდა ამავე დროს საუბრობთ აუცილებლობაზე ვითანამშრომლოთ საერთაშორისო ორგანიზაციებთან, როგორც არის UNESCO, ეს არის ევროპის საბჭო, ეს არის ევროკავშირი იმისათვის, რომ სწორედ მათი ჩართვით მოხდეს ჩვენი სპეციალისტების მონაწილეობით ადგილზე ჩვენი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების იდენტიფიცირება, მდგომარეობისა და უკვე შესაბამისი რეკომენდაციების შემუშავება, რათა მოხდეს მათი კონსერვაცია, მათი რეაბილიტაცია და ასე შემდეგ. ჩვენ არ გვაქვს შესაძლებლობა, რომ ფიზიკურად ადგილზე ჩავიდე და გავეცნო სწორედ ამიტომ მუშაობთ ჩვენ საერთაშორისო ორგანიზაციებთან ინტენსიურად. ჩვენს ხელთ არსებული ინფორმაციით, რა თქმა უნდა, იქ არის 100-ზე მეტი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი, რომელიც ჩვენი კანონმდებლობით აქვს ძეგლის სტატუსი მინიჭებული. და რა თქმა უნდა, ეს არის ჩვენთვის პრიორიტეტი და ბუნებრივი არის, რომ ჩვენ ყველა საშუალებას ვეძებთ, რათა მოხდეს ადგილზე დათვალიერება მდგომარეობის, იდენტიფიცირება პრობლემების, მათი გადაჭრა ჩვენს აფხაზ თანამემამულეებთან ერთად და შესაბამისად საერთაშორისო ორგანიზაციების ჩართვა. სოხუმში დამტკიცდა ახალი სია, რომელიც მოიცავს სადღაც 1500-ზე მეტ კულტურის ძეგლს, მათ შორის სხვადასხვა მიმართულება და აქედან სადღაც 100-ზე მეტი ემთხვევა იმას, რაც ჩვენთან არის აღმოსული საქართველოს კულტურის სამინისტროში. და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამ თემაზე ჩვენ გავაგრძელებთ მუშაობა ჟენევის ფორმატით და წარუდგენთ ჩვენს მოსაზრებებს ამასთან დაკავშირებით. ახლა რეალური შედეგები, როგორც იტყვიან, შესაძლებელია ჩვენ მივიღოთ საერთაშორისო სტრუქტურების მონაწილეობით ჩარევით, ეს როგორც არის UNESCO და ასე შემდეგ. შესაძლოა აფხაზური მხარიდან არ არის წინააღმდეგობა ამ მხრივ განსხვავებით სხვა წლებისა, ამიტომ ვფიქრობ, რომ ამ მიმართულებით ჩვენ მოგვიწევს მათთან ერთად საკმაოდ ინტენსიური, მძიმე, მაგრამ ერთობლივი მუშაობის ჩატარება. საქართველოს ხელისუფლებას აფხაზური მხარის მიმართ კონკრეტული კითხვები აქვს, რომელსაც ჟენევის მოლაპარაკებებზე დასვამს. გვაქვს ჩვენი კითხვები და გარკვეული რეკომენდაციები მასთან დაკავშირებით, თუ რა კრიტერიუმებით მოხდა 1535 ობიექტისთვის ძეგლის სტატუსის მინიჭება, იმიტომ რომ კრიტერიუმები, რომელთაც მოხდა, დღეს მსოფლიო არ იცნობს ძეგლის სტატუსის მინიჭებას ასეთი, ასე ვთქვათ, კრიტერიუმების მიხედვით, ამიტომ ისიც ჩვენ კანონმდებლობასთან შეუსაბამო არის ამ შემთხვევაში და ბუნებრივი არის, რომ ჩვენს ვაკვირდებით განვითარებულ მოვლენებს აფხაზეთის ტერიტორიაზე და ბუნებრივია ჩვენს დასკვნებსაც ვაკეთებთ ამასთან დაკავშირებით. აქ არ არის მხოლოდ იმაზე საუბარი, რომ რაღაცის გარუსულება მოხდება ან სხვა რამ. ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ ძეგლმა ავთენტურობა არ უნდა დაკარგოს. ეს არის საერთაშორისო აღიარებული მთავარი პრინციპი, რომ ნებისმიერი კულტურული მემკვიდრეობა არის არა მხოლოდ კონკრეტული ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი, არამედ მთელი მსოფლიოს მონაპოვარი არის. როდესაც ჩვენ საუბრობთ რაღაცის დაცვაზე, ძეგლის სტატუსის მინიჭებაზე, ეს უნდა ხდებოდეს იმიტომ, რომ მოხდეს მათი დაცვა რეალურად, არ მოხდეს თვითნებური ხელოვნური ჩარევები, არ დაკარგოს ობიექტმა მისი, მიუხედავად იმისა, როგორი წარმომავლობა აქვს მას, ავთენტური სახე.